ჩვენ ანესთეტიკი უნდა დავუყაროთ სად უშუალოდ იმ ხვრელში ან არხში, სადაც ეს ნერვი გამოდის ან გაივლის. იტახმები, იქნება გატყუებით. ამიტომ დაარქვეს გამტარი, ანუ რეგიონული ანესთეზიები. ინფილტრაციული ხო გახსოვთ, ინფილტრაციული ქსოვილში დიფუზია სახდებს და რეცეპტორები იქ რაც კი მოხდება, რეგიონული ანესთეზიები, საერთოდ ყველა ანესთეზია რეგულირებად სამხრივი, das ნიშნავს. რომელ მხარესაც გავაკეთებთ, იმ მხარეს არის ზონა. ასევე სამხრივში და ორმხრივში მე რას გულისხმობ, ანესთეზია უმეტესობა რეგიონული საჭიროა გაკეთდეს ორმხრივად. ანუ მე ვიმუშაო ბავშვებო ზედაყვაზე, აი თქვათ მოლარებზე, უნდა გაითიშოს ეს რომელი მხრიდან და ორ მხრიდან. აუცილებლად თითქმის ბევრი ანესთეზია იშვიათია, რომ ორივე მხარეს თიშავს. იგივეა ქვედას და კიდე ზედაყბის ცალკეა ანესთეზიები, სხვა არის ქვედაყბის სხვა. ამას რა განაპირობებს? სამჭერა მაგით ორი ვიკავით სამი არა. იმიტომ რომ ვიცით ზედაყბას რა ნერვები აინერვებს, ქვედას რა მე რო ქვედაალვეოლური ნერვი გავთიშო, ახლა აქ ზედაყბაზე ვიმუშავებ. ვერ ვიმუშავებ. ამიტომ იყო ის სამჭერა რომ განსაკუთრებით მინდოდა რომ კარგად გცოდნოდათ. ანუ ზედა და ქვედას თავისი რეგიონული ანესთეზიები აქვს. ეხლა რაც შეეხება, აი მაგალითად ჯერ არ დავაკონკრეტებ ანესთეზიას. ზედაყბაზე მე რომ ჭირდებოდეს მოლარებზე, პრემოლარებზე, ეშზე, საჭრელებზე მუშაობა, ესე იგი ანესთეტიკი უნდა მივიტანო და დავუყარო შემდეგ ხვრელებში. ანუ შემდეგი ნერვები უნდა გავთიშო, რომლებიც ზედა უკანა ალვეოლური, კიდე ზედა შუა და ზედა წინა. წინა კიდე და ზედაყბის კიდე ზედაყბაზე რო სრულია გაუტკივარება მქონდა. ზედაყბის არ რა გითხარით, ვესტიბულური. კიდე უნდა გავთიშო. უნდა გავთიშო. სასის სასის დიდი ნერვი. სასის დიდი ნერვები. მიხვდით? ზედაყბი. მე არ დავაკონკრეტე, ყველა ჩამოვთვალე. ანუ ეს რომელიღაცა გააჩნია ხა რამით ამოზე მინდა რომ ვიმუშაო და გავაუტკივარო. ესე იგი ერთად ჩამოვთვალე, ზედა უკანა შუა წინა რა ქვია ლათინურად ნერვს ნერვის ალვეოლარის posterior anterior, superior posterior, posterior medialis და posterior superior anterior. Posterior anterior media, posterior უკანა. ხო? ასევე სხვისასის და სასის დიდი ნერვს პალატინუმ რა ქვია? magnum, major, magnum და naso palatinus. ესე იგი ესე უნდა გავთიშოთ ზედაყბაზე. რა არის მითხარი? ეხლა შემდეგ როგორ გადავიდეთ ჩვენ. ყველა ანესთეზიას ნებისმიერს, რომელი ყბისაც არ უნდა იყოს და რომელი ნერვსაც არ უნდა ეხებოდეს, თავისი სქემა აქვს ჩატარების. რა თქმა უნდა, მოყოლის ეხლა თქვენ ამ წუთში სტუდენტები ბრძანდებით, მაგრამ ჩატარების დროსაც იქნები რო ხარ. თანმიმდევრობა უნდა დაიცვა. ეხლა რაც შეეხება სწავლის თვალსაზრისით. ესე იგი, ვამბობთ, უნდა ვიცოდეთ პირველი სახელწოდება ანესთეზიის, რა ქვია ამ ანესთეზიას, შემდეგ რომელ ნერვს თიშავს ეს ანესთეზია, ხო? შემდეგ უნდა ვიცოდეთ ჩატარების ტექნიკა, ანუ სად არის ეს ხვრელი თუ სად უნდა გვიჩხვრიდო, რა მიმართულებით უნდა წავიდე, რამდენი უნდა დავღვარო, ეს არის რა ჩატარების ტექნიკა. შემდეგ მოყვება დალოდების დრო, ანუ რა დროს ჭირდება, რომ გაუტკივარდეს მასაკეთებ მათ. მანახე ტელეფონი გიჭირავს. ისმე? თუ არის. ესე იგი, რამდენი ხანი უნდა დავევლოდოთ, ანუ ამას მნიშვნელობა აქვს. ესენი თქვა სწორად გახსოვთ, რომ გააკეთეთ, არ დაელოდეთ ცუდს. მიხვალ 5 წუთში არა გაუტკივარებული, იფიქრებ, რომ არ გავაკეთე სწორად. ყველა ანთებ ბოლო. გაუტკივარების ზონა. ეს რა იქნება? ბოლოს ესე იგი, რას ნიშნავს გაუტკივარების ზონა? რა უნდა ჩამოთვალო, რა უნდა იცოდე? ამ ანესთეზიით რა? რა ქსოვილები, რომელი რა გაითიშა? ხო. კი, კვილი, ძვალი, თუ ქსოვილი, ანუ ეს არის ბოლო. ამიტომ შენ როცა ანესთეზიას ისწავლი, უნდა ჩამაბარო ვთქვათ,
უნდა მოყვე ესეთი თანმიმდევრობით. შენ თუ იტყვი რომ ამ ანესთეზიას ის ქვია და ამ ნერვს თიშავს და მე მეტყვი რომ უნდა შევიყვანო 3 მილილიტრი, ეგ არ არის სწორი. თანმიმდევრობა მაინტერესებს. გასაგებია ხო? ზუსტად როგორც ჩამოთვალე. ეხლა რომელიც დავიწყოთ ერთი თხოვნა მაქვს კიდე, რადგან მე ვიწყებ ზედაპირის ანესთეზიებს, თქვენ არასდროს არ დაგეზაროთ სანამ ამაებს გავდივართ სამწვერა, რადგან ვიცი და კარგად ჩამაბარეთ. ეხლა ანესთეზიის სწავლის წინ არ გინდა თქვა, კაი, თუ პირველ ტოტზე არ დაიწყებ ისევ გადახედვას და მაინც თვალი, იმიტომ დავიწყებ აიც აი ზედაპირის ტოტი. მეორე ტოტს გადახედით ხო? როცა ზედაპირისას გავაკეთოთ, კაი, შევიბახა შუბლის და საცრემლე და ისა, გასაგებია, მაგრამ მეორე ტოტს გადახედე, სად იყოფა, როგორ იყოფა, მე ხო ვთქვი, მე ისინი რას აინერვირებს და სულ ანესთეზია უკვე იცი, რომელი ნერვს თიშავს და რა მიდამოს გამტკივარებს. ტექნიკა იქნება შენთვის უცხო, თორე რომელი ნერვი გაითიშება და ბოლო გამტკივარების ზონა რა იქნება, ხო იცი ის ნერვი რას აინერვირებს, იმას გათიშავს. გასაგებია. სხვათა შორის ეხლა ზედა უკანა შუა და წინა ალვეოლური ნერვები, ასევე სასის და ცხესასის ნერვები რო გავთიშოთ, ანესთეზიების სად უნდა გაკეთდეს თქვენი აზრით, ეხლა შეიძლება ვერ მიხვდეთ. ესე იგი, მოდი ორალული დავიწყოთ. სად, რომელ ხვრელში? ამ ხვრელს რა ქვია? საჭრელი ხვრელი. ამას სასის დიდი ხვრელი. სასის დიდ ხვრელში ამ ორი ნერვის გასათიშად. ეხლა თუ მინდა მე გავთიშო აი აფთასასის რა არის? ხოსო. აქედან ერთი ტოტი გავიგე ყრიმალის. ერთი სად შედის ზედაპირის ბორცვზე. იცით ბორცვი რომელია? აი ეს არის ბორცვი. ეს აქ. შედის ზედაპირის ბორცვზე. და მე სად მიდის? ზედაპირის სხეულში. ზვალში, ხო? ზედაპირის. ამას რა ქვიოდა რომ ტოტ ზედა უკანა? ზედა უკანა ალვეოლური. გახსენებთ უბრალოდ ზედა უკანა ალვეოლური ნერვი ქვია, ხო აქ რო გამოვიდა. და ერთი ფთასასის ფოსოდან ვიცით თვალბუდის ქვედა ნაპრალით, თვალბუდის ქვედა არხით, აქ რო გამოდიოდა რა ქვია? ნერვი ინფრაორბიტალი, თვალბუდის ქვედა. მაგ ანესთეზიის დროს ამ ხვრელში უნდა შევიდეთ. ესე იგი ანესთეტიკი უნდა დავუყარო ან ინფრაორბიტალურ ხვრელში. აქ ხო ვთქვი საჭრელი, სასის დიდი ნერვი, ინფრაორბიტალური ხვრელი, ან აქ არის ზედა უკანა ალვეოლური ხვრელები, აი ეს ნერვი სადაც გამოდის, ან არ გამოგჩეს რამე, ყველა ვთქვით. ინფრაორბიტალური ხვრელი ვთქვით, ზედა უკანა ალვეოლური ხვრელები ვთქვით, კი ბატონო, სასის დიდი ხვრელი ვთქვით, საჭრელი ხვრელი ვთქვით. ეხლა ნახეთ. ამას ყველას შესაბამისი სახელწოდებები აქვს ანესთეზიის. და გავთიშე ეს ნერვი ეს მიდამო, რომელიც გავთიშე, მაგრამ შემიძლია იმას ქვია ბაზალური ანესთეზია, ბაზალური რა, რას ნიშნავს? ბაზისი, ფუძე, ფუძეს ნიშნავს. მე შემიძლია ისეთი ანესთეზიაც გავაკეთო, რომ შევიდე. ნახეთ სანდ. რა ქვია მე? გვალი ხვრელი. რა გამოდის აქ? მან გამოდის პირველი ტოტი. არა, მეორე ტოტი, მეორე მაქსილარში. ზედაპირის. ხვრელში რო გამოდის, არის ანესთეზია, ბაზალური ანესთეზია ქვია. მე შემიძლია გავაკეთო და შევიდე, ესე იგი სად? ხვრელში, ხვრელთან. ან ისეთი ანესთეზია, სადაც შევედი სად, ამას რა ქვია? ფთასასის ფოსო. აქ რა არის? მრგვალი ხვრელიდან რა გამოდის? მთავარი ღერო. ჯერ არც არის დატოტილი აქ ღერო. თუ აქ ფთასასის ფოსოში გავაკეთე და მრგვალი ხვრელში რა გაიწიშა მთლიანად? მთლიანად ის გაიჭდა. მეორე ტოტი. ნერვი. ამ ზედაპირის ნერვის ტოტები წერან ხო ჩამოთვალეთ, ჩამომითვალე უკანა შუა და წინა. ნერვები კიდე უკანა ორბიტალური. სასის დიდი საჭრელი. ხვდები? თქვათ მჭირდება. შემიძლია გავაკეთო ანესთეზია მე ბაზალური, ესე ქვია, ბაზალურებს ამ წუთში არ ხსნი, მაგრამ იცოდეთ. მრგვალი ხვრელში ან ფთასასის ფოსოში და მთლიანად გავთიშე მეორე ტოტი. მიხვდით და მთელი ზედაყბა ნახევარი გათიშულია. გინდა არ გინდა ყველაფერი გაიჩია. ყველა კვირი ძვალი, წვირი და მიხვდით? ეს ნერვები რას? აი მაგალითად, აი ნახეთ მაჯაში ხელი გადავჭრათ. მას იზავს ყველა თითი და ეს ტევანი რას იზავს? მოწლა, უჭრელია. ამ ღეროში, მაგრამ ახლა სათითო თუ დავიწყებ თითი.
თქვათ ხო ეს თითი მოვჭერი. დანარჩენი ხო დამრჩა. დიახ. მიხდით, ანუ იქ ეს იგი ან მრგვალხურებში, ან ფთასასის ფოსოში უშუალოდ მთელი ტოტი გავთიშე ზედა ყბის. ანუ მეორე დიახ. ეხლა გადავიდეთ კონკრეტულ ანესთეზიაზე. პირველი ის განვიხილოთ არ მინდა. ეს განვიხილოთ ტუბერული ანესთეზია. ტუბერ რას ნიშნავს? მიცის. ტუბერ. ლათინურად. ბორ ბორცვი. ტუბერ არის ბორცვი. ანუ ალვეოლურის გათიშვა? ზედა უკვე ალვეოლურის გამოწვევა. ტუბერული ანესთეზიის დროს ითიშება ზედა უკანა ალვეოლური ნერვი. ზედა უკანა ალვეოლური ნერვი ფთასასის ფოსოდან გამოდის, აი აქ არის, ეს არის ბორცვი, მე ყველა მახსოვს ნახოთ. აქ არის ზედა, იგივე სახელი აქვს, ზედა უკანა ალვეოლური ხვრელი, რომელშიც ეს ნერვი შედის. აქედან გამოვიდა, ამაში გამოდის ახლოში. გამოდის. მე შედის ზედაყბის ძვალში, ანუ აქ მონარიდან. ესე იგი, სად ყოფილა ეს ნერვი, სად გამოდის ზედა უკანა ალვეოლური ხვრელებით გამო, ხო, ხვრელებით, შეიძლება ერთი ან რამდენი ხვრელით, რომელიც სად მდებარეობს ზედაყბის ბორცვი. ამიტომ ანესთეზიას რა ქვია? ტუბერული არის. ტუბერ ნიშნავს ბორცვს. ეხლა უკვე ყველა ანესთეზიის დროს აუცილებლად მე ტექნიკას რო ამიხსენებთ, უნდა თქვათ პირველი, აი გიზით პაციენტი, დაადგე ესე ანესთეტიკით. ირი დახურულია, რა სიტყვით პირველი? გახოს. როგორ გახოს? ეგ არის მთავარი. ზოგიერთი ანესთეზიის დროს და თითქმის ყველას დროს უნდა იცოდე როგორ გააგოს პირი. თუ ძალიან გაგიღო, შეიძლება ვერ გააკეთო, იმ ხვრელში ვერ მოხვდები სწორად. თუ ნახევრად გაგიღო ზოგი ანესთეზია, რო პირიქით იქ ვერ მოხვდები, ამიტომ ეს უკვე დადგენილია, ჩვენ მაგის ცვალება არ გჭირდება.